მომებით. მინდა თბილისელებს წინაშე გავაკეთო განცხადება, ვინაიდან ხედავ რო ცდელობა უაზრო აჟიოტაჟი ატარებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა კარგი წარმოწყებები აქვს საკრებულოს დაწყებული და ხელი რომ არ შეეშალოს ამ წარმოწყებებს, მიზანი ამიტომ მამოძრავებს, რომ განცხადებით მიმართო თბილისელებს და ასევე ვაცნობო მათ, ვისაც აინტერესებს ამასთან დაკავშირებით, თუ გახდება. კონკრეტულად გულისხმობ მემორანდუმების საკითხს. თბილისის საკრებულო, როგორც თბილისელების ყველაზე რეპრეზენტატიული წარმომადგენელი, სრულიად ფლობს ინფორმაციას ქალაქში არსებული პრობლემატიკის შესახებ. შესაბამისად, აუცილებლად მიგვაჩნია მოახდინოთ იმ საკითხების აქტუალიზაცია, რომელიც წლების მანძილზე მერიის მხრიდან არასათანადოდ იყო აქცენტირებული და უყურადღებოდ მიტოვებული. ამორტიზირებული საცხოვრებელი კორპუსები სწორედ ერთ-ერთი ასეთი მიტოვებული საკითხია. 2014 წლის ბიუჯეტის განხილვის პროცესში კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ შენობების შეკეთება გამაგრების არსებული პრაქტიკა გრძელვადიან პერსპექტივაში უნაყოფოა. ახდენს პრობლემის მიჩქმალვას და არამოგვარებას. შესაბამისად, ვითარება ყოველწლიურად არსებითად მწვავდება. იწვევს შეკეთებაზე უფრო და უფრო მეტი ასიგნებების მიმართვის აუცილებლობას, მაგრამ მაინც ვერ უზრუნველყოფს მოქალაქეთა საკუთრების ღირებულების არათუ ზრდას, არამედ შენარჩუნებასაც კი. დღეს შექმნილია ვითარება. 174,000 თბილისელი, აქედან 110,000 მარტო ხრუშოვკებში მცხოვრები, შეიძლება საცხოვრებლის გარეშე დარჩეს. თბილისის, როგორც ევროპული დედაქალაქის არსებითი მოდერნიზაციის მიზნით, პრინციპულად მნიშვნელოვანია მდგრადი განვითარების სრულიად ახალი კონცეფციის ჩამოყალიბება. სწორედ ამ მიზნით საკრებულოს ხელმძღვანელობა შესაბამისი კომისიებისა და თემატური პროფესიონალების, ურბანისტების, არქიტექტორების აქტიური ჩართულობით სპეციალური მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში კონსულტაციებს ატარებს სხვადასხვა ქვეყნის დეველოპერული ბიზნესის წარმომადგენლებთან. ჩვენ გვესმის, რომ ეს არის რთული, მრავალეტაპიანი პროცესი, მაგრამ ასევე ვთვლით, რომ აუცილებელია მისი დაუყოვნებლივი დაწყება. საკრებულომ პირველი ნაბიჯები უკვე გადადგა და იმედს ვიტოვებთ, რომ თბილისის მერია დროულად ჩაერთვება პროცესში, რადგან მათი თანამონაწილეობის გარეშე იგი ჩიხშიშევა. ახალი კონცეფციის ფარგლებში უნდა შემუშავდეს განვითარების შესაბამისი გეგმა და ამ გეგმით განისაზღვროს საპილოტე პროექტის განხორციელების ასპექტები. სამწუხაროა, რომ მერიის ყურადღება მხოლოდ ბოლო აქტივობებმა მიიპყრო. მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი კონსულტაციები მიმდინარეობდა და მიმდინარეობს სხვა ქვეყნის წარმომადგენლებთანაც, მრავალმხრივი მემორანდუმების პრაქტიკა, რომელიც ჩვენ საუკეთესო საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით დავნერგეთ, საშუალებას აძლევს დეველოპერულ და საკონსულტაციო კომპანიებს დოკუმენტალურად დაუდასტურონ ჩვენი მიზნები პარტნიორებს და საფინანსო ინსტიტუტებს, რაც არსებითად ამაღლებს ასეთი პროგრამების განხორციელების შანსს და პარალელურად კონკურენტულ გარემოს ქმნის რესურსების მოსაზიდად. მაგალითად, ჩინეთში განხორციელებული მასშტაბური დეველოპერული პროექტების გამოცდილების გაზიარების მიზნით ქალაქ გუანჯოუსთან გავაფორმეთ ურთიერთობისა და თანამშრომლობის გამტკიცების მემორანდუმი. საბჭოთა პერიოდის პროექტების კორპუსების რეაბილიტაციის გამოცდილების გაზიარებას ითვალისწინებს კიდევ ერთი მემორანდუმი ჩეხურ მხარესთან. ყველა ეს პროცესი თავის დროზე გაშუქდა მედიაში, მაგრამ მერია ცდილობს ვითარების ისე წარმოდგენას, თითქოს საკრებულო ინფორმაციას უმალავს საზოგადოებას. მიგვაჩნია, რომ დაუშვებელია თბილისელებისათვის ამ მეტად მნიშვნელოვანი პროგრამების პოლიტიკური ბრძოლის კონტექსტში განხილვა, უფრო მეტიც აუცილებელია მერის მხრიდან დროულად და ქმედითი ნაბიჯების გადადგმა, რათა ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებმა, რაც შეიძლება მალე იხილონ, მისი განხორციელების შედეგები. ჩვენ გავაგრძელებთ კონსულტაციებს საერთაშორისო ბიზნეს წრეებთან, რათა თბილისის აქტუალური პრობლემების გადაჭრის მიზნით მოხდეს მაქსიმალურად ეფექტიანი ბიზნეს მოდელისა და თანდევი პროექტების შერჩევა. ასევე წარმოგიდგენთ აღნიშნულ მემორანდუმებს. ყველა ეს მემორანდუმი დაგიდგდებათ, რომ თვალნათლივ იცოდეთ, თუ რა სახის და რა ფორმის ხელშეკრულებები დაიდო მემორანდუმის ჩარჩოებში.
ბატონო ირაკლი, ინვესტორებზე მინდა კითხვა, ანუ ვინ არის ეს არაბი ინვესტორი? კონკრეტულად რომელ კომპანიას ახდება? იმიტომ რომ საუბარია 600 მილიონ დოლარზე. თქვენ სწორად ასვათ შეკითხავს. მე ამის შესახებ ინფორმაციას წარმოგიდგენ, ვინ არის და რა არის მემორანდუმში. ბუნებრივია, ყველაფერი მითითებულია, მაგრამ ფორმდება ხელშეკრულება. თქვენ არასწორად აკეთასვათ კითხვას. ხელშეკრულება გაფორმდება მასთან და მაშინ, როდესაც კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩამოყალიბდება სწორი კონცეფცია ქალაქის ახალი გეგმარების, რომელიც სამწუხაროდ დიდი ხნის განმავლობაში არ აწყობდა და არ ჭირდებოდა წინახედისწულებას, იმიტომ რომ ქალაქის გეგმარებლები, არქიტექტორები და მშენებლები იყვნენ თვითონ. ჩვენ გვინდა რომ ჯერ ჩამოვაყალიბოთ კონცეფცია და სწორედაც რომ ასეთი მაღალი კლასის დეველოპერულ კომპანიებთან კონსულტაციების ხარჯზე და იმ არქიტექტორების, ძალიან მაღალი კლასის არქიტექტორები ყავს ჩვენს თბილისში, რომელსაც სამწუხაროდ 9 წელი თვითონვე დააფიქსირეს, ფეხი არ შემოუდგამთ თვითმართველობის შენობებში და არავინ არ ეკითხებოდა მათ არ ჭკვას, არც მათ გამოცდილებას იზიარებდნენ არაფერში. სწორედაც ამ ადამიანების ერთობლივი ჩართულობით ჯერ უნდა შევქმნათ კონცეფცია, როგორი უნდა იყოს ქალაქი. მეორე, ვიღაცა მისვას ხოლმე კითხვას, 5 წელი გაგრძელდება 6 წელი. რაღაცა პროექტი შეიძლება გაგრძელდეს 5, რაღაცა 3, მაგრამ ეს ზოგადად მიმაჩნია. ეს პროცესი ქალაქში არ უნდა შეწყდეს. ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ქალაქი მუდამ უნდა შენდებოდეს. თუ ამ პროცესს აჩერებ, უკან მიდიხარ. დაიწყება თქვა რომ 4 თვეში, იმიტომ რომ მაშინ ითქვა რომ 4 თვეში დაიწყებოდა უკვე გარკვეულ რაიონში. მე მინდა გითხრათ, რომ ინფორმაცია, რომელიც სამწუხაროდ ასე აცხადებს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რომ არა აქვთ და მათი სამუშაო ოთახები, ჩემი სამუშაო ოთახი და ზუსტად 20 ნაბიჯია, მათ ყოველთვის შეეძლოთ ჩემს ოთახში შემოსვლა და კითხვის დასმა, თუ რა, როგორ და რანაირად უნდა განხორციელებული. კარგია რომ ბატონი პაპუნა პეტრიაშვილი მერის მოვალეობის შემსრულების მოადგილე იყო მობძანებული რამოდენიმეჯერ საკრებულოში და ჩვენ ვიმჟელეთ ამასთან დაკავშირებით და ჩვენ დაახლოებით 4 თვის ვადაში ვფიქრობთ რომ უპრიანი იქნება, ოღონდ ეს დღესვე გვაქვს დაწყებული. ეს არის ფიქრობთ რომ 4 თვის მერე უნდა განხორციელდეს. ეს არის ყოველდღიურად ნაბიჯ-ნაბიჯ განსახორციელებელი თემა და 4 თვის თავზე ჩვენ გეგმავთ ასე და ვფიქრობთ რომ საპილოტე პროექტი, რომელიცაც უნდა ავარჩიოთ კონკრეტული ტერიტორია და ფართი იმისათვის რომ ეს იყოს სწორად გათვლილი მოსახლეობის ინტერესებზე, რომ არ შექმნა შეფერხებები გადაადგილების კუთხით და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული საკითხების კუთხით, ეს კარგად უნდა იყოს შესწავლა და მას მერე განხორციელდეს. მოსახლეობას ცდილობენ რომ შესწავლა დაიწყებოთ და განხორციელდეს. შესწავლა დაწყებულია. კიდე ერთი კითხვა თუ შეიძლება, როდესაც თქვენ ამბობთ რომ ნაციონალური მოძრაობა არაწორი ფონდაციას აუცილებს. ჯერ არ მითხავს, მაგრამ ახლა ვიტყვი. კიდე დავასტარებაში მაგრამ იცოდით. როდესაც ეკონომიკის სამინისტროს კითხეთ ამ თემაზე, ისინი არ არიან ინფორმირებული, თავმოდის წევრებიც არ არიან ინფორმირებული. აი იუსტიციის მინისტრის გაჟღერებულ კითხვას დაგისვათ, მან თქვა რომ სადღაც ამიდეს ეს ხალხი. საერთოდ მოფიქრებული აქვს თუ არა საკრებულო სამი პერიოდში, როდესაც ეს ახლები დაიგრევა და საერთოდ მოკლედ შემიძლია უკვე გიპასუხო. კარგი, ისმენთ. ყველა ამ კითხვასთან დაკავშირებით პასუხი გაეცემა მაშინ, როდესაც წეგანო ახსენე და კიდევ გავიმეორე. ჩამოყალიბდება კონცეფცია. კონცეფცია თავისთავში მოიცავს სამოქმედო გეგმას და მერე თავისთავში ასევე ასახავს კონკრეტულ პროექტებს. ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა განხორციელდეს ეს ყოველივე, საჯარო და გამჭვირვალე მოხდება ეს, თემატური კომისიები აქ ადგილზე შესაბამის თემატურ საკითხებს გადიან შესაბამის სპეციალისტებთან, ურბანისტებთან, ქალაქის გეგმარებლებთან, მშენებლებთან, არქიტექტორებთან. ასევე ამ კონსულტაციების რეჟიმში ვართ იმ უცხოურ ორგანიზაციებთან, დეველოპერებთან, ბიზნესმენებთან, საინვესტიციო ინსტიტუტებთან, რომლებსაც აქვთ სურვილი, თუ სწორად იქნება მიცემული. ფული არ არის პრობლემა, ხასუსო. პრობლემა არის, რაში გჭირდება ფული და როგორ უნდა განახორციელო ამ ფულით კონკრეტული საქმიანობა. ჩვენ როდესაც კარგად გვეცოდინება, რაში გჭირდება ფული და როგორ უნდა განახორციელოთ საქმე, სწორედ მაშინ ვილაპარაკებთ ფულის კონკრეტულ მოზიდვას. აქ არის სურვილების შესახებ ხელშეკრულება, დავამთავრებ თუ შეიძლება, რომ ბარემ შეიძლება ჩემი პასუხი უკვე თქვენ დასასმელ კითხვას შეესატყვისებოდეს და აღარ დაგჭირდეთ კითხვა. პასუხი შეეხება ერთ მარტივ რამეს. ეს არის სურვილები. მე იქ ხაზგასმით აღნიშნე ჩემს განცხადებაში, რომ
აქტუალიზაცია მოვახდინოთ ძალიან მძიმე და რთული პრობლემის, რომელიც ქალაქში არსებობს. და თვალს ხუჭავდა სამწუხაროდ დიდი ხნის განმავლობაში ამაზე ხელისუფლება. აქტუალიზაციით ჩდება მეტი შანსი, გაჩნდეს მსურველი ამ პროცესში ჩაბმის. თუ ჩვენ ამის აქტუალიზაცია არ მოვახდინოთ, ეს უბრალოდ დარჩება მიჩუმათემული, როგორც აქამდე იყო. თუმცა ბატონი ლეგანო სავარაუდო მიმდინარეობს მემორანდუმი არის სურვილების შესახებ და აქ არის მე მინდა ანუ აქტივად აქვს მე მინდა ავაშენო სახლი ანუ გავარემონტო სახლი და მას აქვს საშუალება ამბობს რომ მე მაქვს საშუალება აი ამ ხელა ინვესტიციის მოზიდვის თუ იარსებებს კონკრეტული კონცეფციები და შესაბამისი ხელშეკრულება. ამ ადამიანის საქმიანობა კონკრეტული კომპანიის საქმიანობას თუ ისწორებს, იმიტომ რომ ბევრი კითხვა დაისვა კონკრეტულად ამ ინვესტიციებს. მარტივ რამეს გეტყვით. არავინ არის. ჩვენ მუშაობის პროცესში ვართ, აქედან გამომდინარე, მე მოგცემთ მთლიანი ინფორმაციას ამ ადამიანის და კიდევ იმ სხვა ადამიანების შესახებ. ჩინეთის მიმართულებით, ჩეხეთის მიმართულებით და მე ასევე გითხრათ, რომ ამ დღეებში გეგმავთ ასევე ამერიკულ ორგანიზაციასთანაც მემორანდუმის გაფორმებას, იქიდან გამომდინარე, რომ რაც მეტი მიმართულებით შეიძლება სხვადასხვა დაინტერესებული მხარე ამ კუთხით, ამ ქალაქისთვის მალე შეიძლება გაჩნდეს შანსი ამ სერიოზული სცენისგან განთავისუფლება. ეს დამერწმუნებს. მე მინდა იცოდნენ თბილისელებმა. ვიღაცა შეიძლება რაღაცას ლაპარაკობს, მაგრამ იცოდნენ თბილისელებმა მინდა, რომ ჩვენ მუშაობთ. და ვთხოვთ ასევე მერიას, რომ აქტიურად ჩაერგოს და კი არ ვთხოვთ, ასევე მოვითხოვთ კიდეც, ვინაიდან ეს იმდენად სენსიტიური თემაა, რომ ეს არ შეიძლება გახდეს კიდევ ერთხელ ამბობ პოლიტიკური ჭიდილის საგანი. იმიტომ რომ მერია უნდა გამოფხიზდეს და მიხვდეს, რომ ის არ არის კონკრეტული პარტიის ფილიალი, ის არის ქალაქის აღმასრულებელი ორგანო და ეს ქალაქს ძალიან ჭირდება. ჩვენ უკვე გარკვეული ნაბიჯები მერიასთან გადავდგით, როგორც თქვი, მერის მოვალეობის შემსრულების მოადგილესთან. აქვე ბრძანდებოდა ბატონი ზუიადარჩაძე, თუმცა ჩვენი მუშაობის სფერო აბსოლუტურად სამუშაო სფერო საერთოდ სხვა იყო, მაგრამ ირიბად მაინც ეხმიანება ამ თემას. იქიდან გამომდინარე, რომ PPP პროგრამების თვალსაზრისით შეიძლება ერთობლივი ფორმით გაჩნდეს სხვადასხვა პროექტები იმასთან დაკავშირებით, რომ მეტი სამუშაო ადგილი ეს უბრალოდ სიტყვა არ უნდა იყოს გავაჩინოთ. მეტი სამუშაო ადგილს აჩენს მხოლოდ მეტი საშუალო მცირე და დიდი ბიზნეს განვითარება. ამისთვისაც კიდევ ცალკე პროექტებზე ვმუშაობ ჩვენ. თუ იყო მთავრობასთან შეთანხმებულია ეს პროექტი, იმიტომ რომ თქვენ განაცხადეთ, რომ გარკვეული გარანტიები მოითხოვეთ მთავრობისგან, დასახის გარანტიებზე საუბარია. ერთი რამეს გეტყვით, მე არაფერზე არ მომითხოვია. და თვითონ სიტყვა თვითმართველობა მეგონი რაღაცას მეტყველებს, ხო? თვითმართველობა თვითონ ეძებს გარკვეულ გზებს და გამოსავალს. ის საკითხები, რომელიც მთავრობასთან უნდა შეთანხმდეს, აუცილებლად იქნება მსჯელობის საგანი, შესწავლის საგანი და მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ მთავრობასთან ერთად იქნება გადაწყვეტილი კონკრეტული მიმართულებით, ვისთან და როგორ უნდა განვითარდეს მეორე თანამშრომლობა. ეგრეთ წოდებული ხრუშოპების თემა არ არის სისტემური თავდასხმის შექმნა. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა რატომ ამბობ მარტო ხრუშოპებს? ძველი თბილისს არ უნდა გადარჩენა? ძველი თბილისს დაგვეგრა, დავრჩებით ქალაქის გარეშე და დამერწმუნეთ, რომ ეს იქნება კატასტროფა ამ ქალაქისთვის. ამას არ აქვს პრობლემა, უამრავი ინფრასტრუქტურა, ეკოლოგიას არ აქვს პრობლემა. და რომ ტურიზმზეა საუბარი, როდესაც ადამიანი შეიძლება ჩამოვიდეს და მოიწამლოს. ხო, ეს ქალაქში ყველა მინდა. ან რავანებში ვარაუდობ ამ კონცეფციის შემოშალება. მოდი ესე ჩამოყალიბდეთ. მეთი ზუსტად ჩამოყალიბდეთ ერთ რამეს. ყველა ეტაპი იქნება ღია და საჯარო და თქვენ თვითონ დაინახავთ, როგორ განვითარდა, ასევე დაინახავენ ჩვენი მოქალაქეები, თუ როგორ და რანაირად განვითარდება რაღაცა, რა წავა, რა შეფერხდება და ყველაფერს ექნება თავისი ობიექტური მიზეზი. თავარი ერთი რამეა. ჩვენ თბილისელებს ერთი რამეს ვპირდებით, რომ ჩვენ მუშაობთ. თუმცა ზერელებს კი არ ვაკეთებთ ამ განცხადებებს, არამედ მუშაობთ და კონკრეტულ ნამუშევარის შედეგს საჯაროდ მოახსენებთ მედიასაც და საზოგადოებასაც. დიდი მადლობა.